მოგესალმე, ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენი ყოფები ტარო სარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასეთ თემაზე. როგორ გამოხვიდეთ მაგ სიტუაციიდან? მოჯადოებული წრე, რომელსაც თავს ვერ აღწევთ. ნახოთ აბა, რა რჩევები აქვს ტაროს თქვენთვის. თქვენთვის გაიშლება ზელანდიის ტარო. Და ვნახოთ აბა, რა რჩევებს მოგცემთ თქვენ აღნიშნული ტარო. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მომისმინეთ, მიყურეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია და ვისაც გამოადგება ეს რჩევები. როგორ გამოხვიდეთ აღნიშნული სიტუაციიდან? მაგ სიტუაციიდან. ყველას ჰქონია რაღაცა გამოვალი სიტუაციები ცხოვრებაში, რომ გვინდა თავის დაღწევა და ვერ ვაღწევთ თავს. ზოგჯერ ადამიანები გვიშლიან ხელს, რომ დავაღწიოთ თავი ამ სიტუაციას. ზოგჯერ რაღაცა თვითონ სიტუაცია გვიშლის ხელს, რომ დავაღწიოთ თავი მისგან. მოკლედ, არის სხვადასხვა ფაქტორები. მოდით ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა მაგ სიტუაციაში, როგორ ხედავთ. გაშლა არის საჯარო და კონკრეტულ ადამიანებზე რეზონირდება ყველაზე არა, რა თქმა უნდა. შეიძლება ერთ ადამიანზე, შეიძლება ორზე, შეიძლება მეტზე, მაგრამ ყველაზე არა. ესე იგი, როგორ გამოხვიდეთ მაგ სიტუაციიდან? მოჯადოებული წრე, როგორ გხედავთ აბა? როგორ გხედავთ ზელანდიის ტარო? როგორ ხედავთ ზელანდიის ტარო? აღნიშნული სიტუაცია. თქვენ აღნიშნულ სიტუაციაში, მაგ სიტუაციაში ხართ მნიშვნელოვანი ფიგურა. შეიძლება ითქვას, რომ თქვენ ხართ წამყვანი. წამყვანი როლი მიგიწყვეთ მაგ სიტუაციაში. რატომ აირჩიეთ თქვენთვის აი ეს სიტუაცია? ეს ხომ თქვენ თვითონ აირჩიეთ. რა მდგომარეობაშიც იმყოფებით თქვენ ეხლა, ეს არის თქვენი არჩევანი. არავის არ დაუძალებია თქვენთვის. ეს არის დაკავშირებული ემოციებთან. ეს არის დაკავშირებული შეიძლება სიყვარულთან, მაგრამ ზოგადად ემოციები ფიგურირებს აი ამ სიტუაციაში. როგორც გითხარით, თქვენ ძალიან მნიშვნელოვანი ხართ აქ, რომ ეთქვა ძლიერი რგოლი. თქვენ გინდათ თავის აღწევა აი ამ სიტუაციიდან. აბა ვნახოთ, ეს სიტუაცია თქვენზე როგორ მოქმედებს. აი მინდა გითხრათ, რომ შეიძლება ითქვას, რომ მანიპულაციას ახდენს აღნიშნული სიტუაცია თქვენზე. მიუხედავად იმისა, რომ თქვენ თვითონ ვერ ჩაიგდეთ თავი ამ სიტუაციაში, ან თქვენი ნება არის, რომ ამ სიტუაციამ თქვენზე მანიპულაცია მოახდინოს. მოკლედ, თქვენი ნებართვის გარეშე აქ არაფერი არ ხდება. თუმცა ისურვებდით, რომ გახვიდეთ ამ სიტუაციიდან, იმიტომ რომ ეს მანიპულაცია უკვე გადადის რაღაც ისეთ ფორმებში, როცა ენერგეტიკული დესტრუქცია ხდება. თქვენ ჩანხართ უკვე გადაღლილი, ძალიან გადაღლილი, შეიძლება ითქვას უკვე მოშლილი. აბა ვნახოთ, რომ არ გახვიდეთ ამ სიტუაციიდან, რა მდგომარეობაში იქნებით? იცით, თქვენ თვითონვე მიხვდებით, რომ რაღაც გადარჩენა საჭირო, საკუთარი თავის გადარჩენა. და თქვენ თვითონ აირჩევთ აი ამ მდგომარეობას. იყოთ სიტუაციაში, მაგრამ გაუკეთოთ იგნორი. ეს არის უბრალოდ თქვენი გადარჩენის ერთადერთი საშუალება. თუ დარჩებით სიტუაციაში და თუ არ გაქვთ საშუალება, რომ ამ სიტუაციიდან გახვიდეთ, მაშინ თქვენ უნდა აირჩიოთ იგნორის გზა. თქვენ უნდა უბრალოდ დააიგნოროთ აღნიშნული სიტუაცია. იყოთ სიტუაციაში და ამავე დროს მისგან გარეთ. ხო ხვდებით?
რას ესე იგი აქ როგორ გამოვხვიდეთ მაგ სიტუაციიდან? მოჯადოებული წრე. აბა ვნახოთ, ესე იგი, ვინ არიან ის ადამიანები, ვინც ქმნიან თქვენთვის აი ამ მოჯადოებულ წრეს? აბა ვნახოთ. ისიც რა არის, შეიძლება აქ იყოს ქალბატონიც. თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ მოკლედ რაღაც აი იცით რა არის, აი ესეთი სიტუაცია, რომ გიწევთ თქვენ რაღაც ბრძოლა საკუთარი თავის დამკვიდრებაზე, თუმცა დამკვიდრებული გაქვთ უკვე. მე არ ვიცი თქვენ რა სითხოვთ აი ამ სიტუაციიდან. მე მგონი კიდევ არ ხართ ჩამოყალიბებული ბოლომდე. რა გინდათ ამ სიტუაციიდან? თქვენი სიტუაცია გახრჩობთ. შეიძლება ითქვას, რომ გახრჩობთ, თუ არა და ეს მოხრჩობა ძალიან მალე მოხდება. თქვენ გინდათ რაღაც აი თქვენს პრინციპებზე გაატაროთ ადამიანი თუ ადამიანების ჯგუფი თუ აღნიშნული სიტუაცია. თქვენ გინდათ, რომ თქვენს პრინციპებზე გაატაროთ. რაღაცა პრინციპები გამოცრავეთ, არ გაკმაყოფილებთ მიღწეული. სადამდე მიგიყვანთ აბა თქვენ ასეთი პრინციპები? თქვენი თავი ძალიან გიყვართ, თქვენი თავი ძალიან გიყვართ და სხვათაშორის ლიდერული რაღაცა გრძნობაც გაქვთ, ლიდერობის სურვილი. ჩვენ ვართ ღვთისშვილები, არ დაგავიწყდეთ თქვენც მათ შორის, რა თქმა უნდა, ღვთისშვილები. არ გონიათ რომ ხანდახან თქვენი თავი ღმერთი გონიათ? იცით რა არის, იმდენად ბრძანებლური თვისებები გაგაჩნიათ, რომ გინდათ რომ ადამიანი, კონკრეტული ადამიანი თუ საერთოდ ზოგადად ადამიანები თქვენი ზეგავლენის ქვეშ იმყოფებოდნენ. ასე არ არის შემოკარგო, ყველას გააჩნია თავისი პრინციპები, ყველას აქვს რაღაც მესაკუთრული ბუნება. თქვენ გინდათ თქვენი, სხვას უნდა თავისი. ნახოთ ამ მოთხოვნებით თქვენ რას მიაღწევთ. თქვენ სამყაროს ხედავთ საერთოდ ძალიან სხვანაირად, არა ისე როგორც თქვენ. იცით რა არის, რაღაც თითქოს უარყოფითად აღიქვამთ თქვენ სამყაროს და რატომ ვერ გამოდიხართ მაგ წრიდან, იცით? იმიტომ რომ ბუმერანგის პრინციპი თუ განგიბრუნდებათ ის თქვენი მიდგომები, რა მიდგომებსაც იჩენთ თქვენ აღნიშნული სიტუაციის თუ ადამიანების მიმართ. ასეთი მიდგომები თქვენ ვერასოდეს ვერ დააღწევთ თავს ამ სიტუაციას. მოდით რას გირჩევთ ალბათ არო ნახოთ. ერთი ამოისუნთქეთ და განთავისუფლდით ამ ტვირთისაგან. ეს არის ტვირთი, რომელიც ერთდროულად არის ტვირთი და მეორეს მხრივ ქსიამოვნებთ ამ ტვირთის ტარება. ანუ მიჩვეული ხართ. თქვენ უნდა განთავისუფლდეთ ამ ტვირთისაგან, იმისათვის რომ უფრო მეტი დაინახოთ. თქვენ თან გინდათ აი ამ წრეში ყოფნა და თან ძალიან გადაიღალთ, გამოიფიტეთ და ხანდახან ფიქრობთ, რომ უკვე საკმარისია. ნახოთ ამ წრიდან რომ გამოვიდეთ, შემდეგ რას გთავაზობთ სამყარო? ამ წრიდან თქვენ თუ შეძლებთ გამოსვლას, თქვენ თუ შეძლებთ და თავს დააღწევთ ამ წრეს, მოჯადოებულ წრეს, ჩათვალეთ რომ თქვენს ხელთ იქნება, უკვე თქვენ იქნებით თქვენი თავის ბატონ პატრონი. გესმით, ეხლა თუ სხვებზე მანიპულირებთ, მერე იქნებით უკვე თქვენი ცხოვრების განკარგავი, ასე ვთქვათ, თქვენი ცხოვრების რეჟისორი. უღონდაც აი ამ სიტუაციიდან უნდა დააღწიოთ თავი. დაანებით თავი ამ ამბიციურობას, დაანებით თავი ამ რაღაცა მანიპულირებას, იმიტომ რომ სიტუაცია თქვენს მანიპულირებას ცდილობს და თქვენ კიდე სხვის მანიპულირებას, ხომ გესმით? აი რაღაცა ჯაჭვური
პრინციპით არის. სიტუაციიდან ვერ აღწევთ თავს და თქვენ კიდე სხვის მანიპულირებას ახდენთ. ვნახოთ აბა სამყარო რას გიმზადებთ. სამყარო რას გიმზადებთ? ჩემო კარგო, სამყარო გიმზადებთ იმას, რასაც იმსახურებთ. გადაავლეთ თქვენს ახლო მომავალს, აი ახლო წარსულს უბრალოდ, ახლო წარსულს თვალი გადაავლეთ. როგორ გიცხოვრიათ? როგორი ურთიერთობა ქონიათ ადამიანებთან? რა სიტყვა პასუხი, როგორი მოქცევა? ყველაფერი ესენი გადააფასეთ, გადახედეთ. აი ამას გიმზადებთ სამყარო თქვენ. თუ თქვენ კეთილი დამოკიდებულებით ექცეოდით ადამიანებს და კეთილად იყავით განწყობილი, ასევე კეთილად მოგექცევათ სამყარო. გესმით? და ასეთივე კეთილი სიტუაციები დაგხვდებათ წინ. ეს არის მოკლედ სამყაროს განაჩენის კარტი. და თქვენ თვითონ განსაჯეთ, რას იმსახურებთ. თქვენ თვითონ აქ არ ჩანს თქვენ რას იმსახურებთ. თქვენ თვითონ უნდა განსაჯოთ. როგორ გაგივლიათ ცხოვრება? აი იმას დაიმსახურებთ. აბა ვნახოთ ახლა სამი კარტის ინფორმაცია თქვენთვის. ერთი წამით ამებს ყველას ავიღებ და ისე გაჩვენებთ სამი კარტის ინფორმაციას თქვენთვის. რას გთავაზობთ ტარო? რას გთავაზობთ? ზელანდიის ტარო. ზელანდიის ტარო რას გთავაზობთ თქვენ? სამი კარტის საიდუმლო, ასე ვთქვათ. 1 2 და 3. სამი კარტის საიდუმლო, ძალიან საინტერესოა, ნახეთ. დანაშაულის შეგრძნება. დანაშაულის შეგრძნება, რომელიც არ გასვენებთ. იცით რა არის? ამასთან დაკავშირებით მხოლოდ ერთ რჩევას მოგცემდით. გადააფასეთ თქვენი გასული ცხოვრება, თქვენი გავლილი ნაბიჯები, მოახდინეთ გადაფასება. ჩაუღრმავდით საკუთარ თავს, შეიცანით საკუთარი თავი და აი შეცდომები, რა შეცდომებით ჩაგიდენიათ, ასე ვთქვათ, ნუ ქრისტიანულ სამყაროში ცოდვას ვეძახით ამას, მაგრამ შეცდომა, ხო? რა მცდარი ნაბიჯი გადაგიდგიათ, ასე ვთქვათ. გააცნობიერეთ ეს თითეული ნაბიჯი. კარგად გადაამუშავეთ თქვენს გონებაში და მიანიჭეთ მას დროის სტატუსი. გინდათ რომ მომავალში იყოს იგივე შეცდომები თუ წარსულში დარჩეს? მე მგონი ყველას გვინდა რომ შეცდომები, რომელსაც ჩვენ განვიცდით, დარჩეს წარსულში, ხო ასეა? მაშინ გავუშვათ წარსულში. უბრალოდ გავუშვით აი ეს შეცდომები წარსულში და აღარ იფიქროთ. თქვენ თავს უთხარით რომ იგივე შეცდომებს აღარ დაუშვებთ. ვინაიდან ამ შეცდომებმა, ამ ნაბიჯებმა უბრალოდ ძალიან ცუდი გაკვეთილები გაჩვენათ, ხო? ცხოვრებას ძალიან ცუდ განსაცდელებში ჩაგაგდოთ. გაუშვით ეს შეცდომები წარსულში და დახურეთ. აღარ იფიქროთ ამაზე. მხოლოდ გამოიტანეთ აი ამ შეცდომებიდან თქვენთვის სასარგებლო, რაც გამოგადგებათ მომავალი ნაბიჯების გადადგმაში. შემდეგი კარტი თქვენთვის სიყვარულის ძებნა. თქვენ ეძებთ ნამდვილ სიყვარულს, ერთგულ სიყვარულს. სამიანი, ციფრი სამიანი. გაქვთ თქვენ პერსპექტივა, რომ მონახოთ ასეთი სიყვარული. მხოლოდ მას შემდეგ, რაც თქვენ ძირეულად შეიცვლებით და მას შემდეგ, რაც გააცნობიერებთ თითოეულ ნაბიჯს და გაუშვებთ წარსულში. ყველაფერი იქნება. შეინარჩუნეთ პოზიტივი ამის მერე, თითქოს აი მეორედ დაიბადეთ, ისე ჩათვალეთ.
ახალი ფურთლიდან დაიწყეთ თქვენი ცხოვრება. ახალი სიყვარული შემოვა, წარმატებაც მოვა კარიერაში, უფრო ჯანმრთელიც გახდებით. და შემდეგ ეს არის ის სიტუაცია, რა სიტუაციაშიც იმყოფებით თქვენ ეხლა. დინების წინააღმდეგ მოძრაობა. სკვერი ტვირთი, რომელსაც თქვენ ზიდავთ და ძალიან ძიმედ გრძნობთ თავს. ეს ტვირთი თქვენ იცით რაც არის. თქვენ ტვირთი სხვადასხვანაირია, ხო? მოიხსენეთ ეს ტვირთი, განთავისუფლდით. არავინ არ გაძალებთ, ჩემო კარგო. თქვენ თვითონ გაქვთ მოკიდებული ეს ტვირთი თქვენივე ნებით. თქვენივე. თქვენ შეგიძლიათ რომ ჩამოსდოთ ეს ტვირთი და ტვირთის გარეშე განაგრძოთ გზა. არავინ არ გაძალებთ. თქვენს ხელთ არის თქვენი მომავალი, დღეები, მომავალი თვეები და წლები. მოიხსენით ტვირთი, დადეთ, გააცნობიერეთ სიტუაცია და განაგრძეთ გზა. ნურავის და ნურაფერს ნუაძლევთ უფლებას, რომ აი ესე დაამძიმონ თქვენი ცხოვრება. ნურაფერს და ნურავის თქვენი ცხოვრება არის თქვენს ხელთ. ადამიანი ერთხელ მოდის ქვეყანაზე, ერთხელ. ერთხელ ბედნიერდება და ერთხელ კვდება. არავის არ მისცეთ უფლება, რომ თქვენი ცხოვრება ასე დაამძიმოს. აი ესეთი იყო ტარო ზელანდიის რჩევა თქვენთვის და ვისაუბრეთ ასე თემაზე. როგორ გამოხვიდეთ მაგ სიტუაციიდან? მოჯადოებული წრე. აი ამ სამ კარტს გაჩვენებთ. აი ეს არის პასუხი, თუ როგორ უნდა გამოხვიდეთ თქვენ მოჯადოებული აი ამ წრიდან და როგორ უნდა გაიმჯობესოთ ცხოვრება. სამივე გამომარტე. შეგიძლიათ გადაახვიოთ ვიდეო და ხელახლა მიაქციოთ ყურადღება, ესე იგი რომელ არკანზე რას ვამბობ. დავიწყი აქედან საუბარი, აი აქედან, შემდეგ გადავედი ამაზე და შემდეგ ამაზე. შეგიძლიათ ვიზუალიზაციის პრინციპით წარმოიდგინოთ თქვენი თავი. ყველანაირად წარმოიდგინეთ თქვენი თავი ვიზუალიზაციის პრინციპით. აი როგორ ხორცსაკებ მანქანაში, ხორცს ვატარებთ, ხო? და გადამუშავებული სახით, ხო, გამოდის ხორცი ესე. გამოდის, ხო? აი ესე უნდა გადაამუშავოთ. ფსიქოლოგიაში ამას ეძახენ რეტუშირებას, გადამუშავებას, დამუშავებას, დაგუცმაცებას, ძირეულად დამუშავებას. თითოეული ინფორმაცია, თითოეული მცდარი ნაბიჯი. რატომ გადადგით, რატომ გააკეთეთ, რისთვის გააკეთეთ, რა მოგიტანათ აი ამ თითოეულმა მცდარმა ნაბიჯმა, რამაც აქამდე მიგიყვანათ და ტვირთად აქცია თქვენი ცხოვრება. აი ამაზე ყველაფერზე დაფიქრდით და გაუშვით წარსულში და დახურეთ. და მხოლოდ დატოვეთ აი ის სასარგებლო, რასაც ქვია გამოცდილება, სასიკეთო თქვენთვის, რომელიც დაგეხმარებათ ჭკვიანური ნაბიჯების გადადგმაში. ასე ჩემოკარგებო, ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საუბარი. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტარო ზელანდიის მიმართ, ამ შვენიერი დასტის მიმართ, ამ განუმეორებელი დასტის მიმართ. ეს აუცილებელია ტაროს მიმართ ჩემთვისაც, როგორც თქვენსა და ტაროს შორის შუამავალისთვის, აგრეთვე ტაროს სამყაროს არხის განვითარება, წარმატება განვითარებისთვის. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია, სადაც არის მითითებული ის აპლიკაციები, სადაც მოხდება ჩვენი გასაუბრება ვიდეოს არის საშუალებით. და ისედაც შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენსავე შეკითხვებზე. გავშალოთ ტარო. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ბედნიერი დღეები ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაში.